Not interviews, Wapaseb, Sakmo Dadebitat, Jerry's interview. Idea Shkargi Azria Mitorum Rodesats Adamian is demonize Bachteva Meti Rioba, Amadamian is Pridan, Meti Utirto Basazuga de Baston, all to Skargi Azria. Racheba interviews, Trianubashi, Jemmy Azrit, Sakmo Sainteres interview. Საკმაოდ ბევრჯერ გაიჟღერა სიტყვა შეცდომამ, რაც ალბათ მსმენელს მოეწონება. Და რა ვიცი, რა გითხრათ. Ალბათ ღირდა ამ ინტერვიუს გაკეთება. Თქვენი კოლეგები იმსახურებენ კომპლიმენტს, რომ დაითანხმეს ეს ცოტა არ იყოს მორცხვი პოლიტიკოსი ინტერვიუზე და დანარჩენზე იმსჯელოს მაყურებელმა. Მე ვთვლი, რომ ასეთ ინტერვიუ, საერთოდ მეტი ღიაობა, მეტი დიალოგი, მეტი ახსნა ყველაფრისა მოვლენების მოქმედი პირების მხრიდან აცლის ჭორებს, მითებს, პროპაგანდას, შხამს და ეს კარგია. ამიტომ ყოველთვის ჯობია ყველაფერზე იყოს ღია ლაპარაკი, იყოს რაციონალური ურთიერთგაცვლა ინფორმაციის და ერთ-ერთი ასეთი რაღაცა იყო, არაფერი აქედან ექსტრაორდინალური მე არ დამინახია. Კითხავთ საარჩევნო ცვლილებამდე კონტექსში, იგებნობა ცვლილება, ამაზე იყო საუბრები და თუმცა დრო შეიძლება, როგორ ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან არ ვთქვათ იგივე ადგილი დროის გაწევას, რომ ვთქვათ, ჩემი საპარლამენტო არჩევნები იგივე წესით ჩატარდეს, როგორ თქვენი შეფასება, როგორ გამოთვალეთ Ითხარით, რომ ის გავაგრძელოთ და გავაგრძელოთ. მოგახსენებთ. Ამას დაჭრით, ხო, იმედია. Თორე აი დამგვიანებლებმა ჩაგვიშალეს ყველაფერი. კუთხეში დადექით და კუთხიდან გადაგვიღეთ. Კარიკატურებს ემატება ვატყობ აქ. Ზალიკო სულაკაურია, ხო? მე არ დამხატა არაფრით. გადაეცით ჩემგან. რაც შეეხება თქვენს კითხვას საარჩევნო კანონმდებლობის შეცვლის თაობაზე, მე ამაზე მაქვს ჩემი კონკრეტული აზრი, რომელიც დემოკრატიის იდეასთან უფრო ახლო არის. Მე საერთოდ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში მაჟორიტარულმა სისტემამ შეიძინა ერთგვარი ნეგატიური დატვირთვა, რეალურად პასუხისმგებლობის მომენტი, რაც დემოკრატიაში უმთავრესია, ყველაზე მეტი აქვთ მაჟორიტარებს, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის სახელი და გვარი, რომელიც პასუხისმგებელია ამა თუ იმ საამომრჩეველო ჯგუფთან, გეოგრაფიულ რეგიონთან, უბანთან. ამიტომ ჩემი აზრით ყველაზე კარგი იდეა იქნებოდა გავგაკეთებინა საპარლამენტო არჩევნები ამერიკული წესით, სადაც მხოლოდ მაჟორიტარები არიან, მხოლოდ კონკრეტული სახელები და კონკრეტული გვარები იყრიან კენჭს. ამისათვის საჭიროა, რომ ბუნებრივია დაფინანსება იყოს შესაბამისი სახელმწიფოს მხრიდან, რომ ის მინიმუმი, რაც თანასწორ საწყის პოზიციებზე დააყენებს ყველა კანდიდატს, ჰქონდეთ მათ. იმიტომ როდესაც პარტიული სიებით ხდება არჩევნები, ამ პარტიულ სიაში არის ხალხი, ვის საერთოდ არ გძნობს ხანდახან ვალდებულად თავს, რომ შეხვდეს, ვთქვათ, არ ვიცი, რომელიღაცა გეოგრაფიულ წერტილის წარმომადგენლებს. შემოთავაზებულ ოპოზიციის მიერ შემოთავაზებულ ვარიანტში სწორედ ესია,
რეგიონალური პროპორციული სიებიც არის, რომ ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობის მომენტი გაიზარდოს, მაგრამ მაინც ეს პარტიული სია შედარებით მაინც ანონიმური რაღაცა. კი, იქ დასახელებული, ჩამოთვლილი ადამიანები, სახელები და გვარებიც, მაგრამ მათ პირადად, როგორ გითხრათ, პერსონალური ანგარიშვალდებულება, პერსონალური პასუხისმგებლობა კონკრეტულ ამ მრჩევლებთან მაინც არ აქვთ, აქვს ზოგადად პარტიას. დღეს არსებულ სისტემას, რაც არის ჰიბრიდული სისტემა, შეიძლება ჯობდეს ეს. ყოველ შემთხვევაში საპილოტო ვარიანტად მაინც ჯობდეს ეს რეგიონალური პროპორციული სიები და საერთოდ პროპორციულ იმაზე გადასვლა სისტემაზე, მაგრამ ჩემი აზრით საერთოდ იდეაში საბოლოოდ იმისთვის, რომ დემოკრატიაში თავისი მთავარი ფუნქცია ანგარიშვალდებულება, პასუხისმგებლობა ამომრჩეველთან დამყარდეს, ამისთვის საჭიროა, რომ მთლიანად იყოს მაჟორიტარული სისტემა. ყველა ადამიანმა, სახელმა და გვარმა იყაროს კენჭი თავის სახელი და გვარით. რა თქმა უნდა, ყველას ეცოდინება, რომ ის ვთქვათ, ერთი პარტიის წარმომადგენელია თუ მეორეს, მაგრამ ის იყრის არა ესეთი ანონიმური პარტიის ბანერის ქვეშ, ანონიმურად, პერსონალურად, არამედ თავისი სახელით და თავისი გვარით. ეს არის ჩემი აზრით უკეთესი ვარიანტი. ამას დღეს არც ხელისუფლება და არც შეთავაზებული ცვლილების ავტორები ამწუთას არ ამბობენ. დემოკრატიაში მთავარი არის ანგარიშვალდებულება. როდესაც არჩეული ადამიანი არ არის კარგი პარლამენტარი, არ ასრულებს დანაპირებებს, არ ზრუნავს თავის კონკრეტულ ამომრჩეველზე, ვთქვათ, დუშეთის რაიონიდან, ან ვთქვათ, ხაშურიდან, ან თელავიდან, ან მესტიიდან, ის ხალხი აბსოლუტურად ინფორმირებულია თუ ვის მოსთხოვოს პატივი და ვინ გადაირჩიოს, ვინ აღარ აირჩიოს შემდეგ არჩეს. არის ანგარიშვალდებულება. თუ ეს არ არის, იქ ყოველთვის შეიძლება თქვა, რომ კი, ეს პარტია კარგად მუშაობს, მაგრამ აი იქ რომელიღაცა იმან, ვთქვათ, ვისაც თქვენთვის ყურადღება უნდა მოექცია, არ მოგაქციათ და ის რომელიღაცა იმან იქნება შეიძლება 30 კაცი. ამიტომ ანგარიშვალდებულება პროპორციულ სიაში ნაკლებია. ყოველთვის ჯობია ისევ მაჟორიტარული სისტემა. საბოლოოდ მე ამას ვემხრობი. დღესდღეობით ხელისუფლებას, რახან ხელისუფლებაშია და ადმინისტრაციული რესურსები გააჩნია და პლუს ბევრად მდიდარია, მიუხედავად საერთო სიღატაკისა მოსახლეობის, მას უნდა არსებული სიტუაცია შეინარჩუნოს და ამ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებით ბუნებრივია გაიხანგძლივოს თავისი ხელისუფლებაში ყოფნა. ამიტომ ეწინააღმდეგება ყველაფერს, ამიტომ გადაწიეს ეს თქვათ შვალედური ცვლილება, ეგრეთ წოდებული საპილოტო ვერსია ამ პროპორციული რეგიონალური სიებისა 2020 წლისთვის. ჩემი აზრით, თუ გაკეთება იყო, ეს უნდა გაკეთებულიყო ეხლა. საარჩევნო ბარიერები რაც კი, ოპოზიცია ეთქოს, რომ იყოს პარლამენტი მრავალპარტიული და ეს არის დემოკრატიის პრინციპი იდეაში, იმიტომ რომ ჯობ პარლამენტი შეიძლება ბევრი პარტია და ბევრი წარმომადგენლობა იყოს. ვინ ამბობს ამას? ახლა საკმაოდ დაბალია. მე ვთვლი, რომ ამის კიდე უფრო დაბლა დაწევა გამოიწვევს. არა, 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 ძალიან მაღალია. 5% უნდა იყოს ჩემი აზრით, როგორც არის ახლა და ეს საკმარისია. ამის კიდე გაზრდა უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ფაქტიურად იქ მოხდება მხოლოდ ძირითადად ყოველთვის ხელისუფლებაში ყოფი ძალა და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს მეტ დაჭაობებას, მეტ უბრალოდ ბევრად ნაკლებ წინსვლას, ნაკლებ სიახლეს, მეტ წარუმატებლობას, იმიტომ რომ ხელისუფლებაში ვინც არის, მას აქვს ბუნებრივი ინსტინქტი, რომ გაიხანგძლივოს უვადო თავისი ყოფნა, ის კომფორტი, რაც მოაქვს ძალაუფლების პატრონობას, და ბუნებრივი ინსტინქტი ამ ხალხისა არის, რომ რაც შეიძლება დიდი ხანი დარჩეს იქ. ინტერესი საზოგადოებისა, ამომრჩევლისა, რომელიც რეალურად მთავარი მოთამაშეა ამ დემოკრატიაში, ვისთვისაც არსებობს მთავრობა. მთავრობა არსებობს ხალხისთვის და არაპირიქით, ხალხი არ არსებობს მთავრობისთვის. იქ არის წარმომადგენელი, დაქირავებული აგენტი, ვინც კონკრეტული საქმე, კონკრეტულ ადამიანებს უნდა დაეხმაროს, კონკრეტული ამოცანები გადაჭრას, კონკრეტული ხედვები შესთავაზოს. როდესაც ძალაუფლებაში მყოფი პარტიები ავლენენ
ტენდენციას უკვე რომ მაქსიმალურად კანონის მანიპულირებით იქ გაიხანგრძლივონ არსებობა, ეს არის პირველი სიგნალი, რომ ესენი არიან მოსაშორებლები ხელისუფლებიდან, ამწუთას ეს ეხება ბატონ ქუცნაშვილსაც და მის წარმართებულად რო ვთქვათ სულელურ ინიციატივას 13%-ამდე ბარიერის გაზდის. ეს არ შეიძლება. დაწევა? ა 3%-ამდე? ეს კიდე მეორე უკიდურესობაა. მე მგონია ზდიდა თქვენ ამბობთ. არა. დაწევაც, ესეთი დაწევაც უკვე გამოიწვევს იმას, რომ იქ ნამდვილი კაკაფონია იქნება, ხუთკაციანი პარტიები შეიძლება მოხდნენ იქა და ეს სამწუთას აწყობს ასევე ხელისუფლებას. რატომ? იმიტომ რომ ბევრი ასეთი წვრილი პარტიების მოსყიდვით ისინი შექმნიან მორჩილ უმრავლესობას. ეს კოალიციური მთავრობა, როგორც ვიცით და ნაწილობრივ სწორედ ასე შედგება, დღევანდელი მათი ერთობა და მათ უნდათ ამის გაზდა. ანუ შეცვლა ეხა იქ რაღაც ეგრეთ წოდებული სამზარეულოს პარტიებისა ერთის მეორით. 3%-ამდე დაწევა ეს დემოკრატიას არ მოემსახურება, ეს მოემსახურება არეულობას და ქაოსს და ნამეტანი სიჭრელეს იქ. 5% არის ოპტიმალური. კი ბატონო. კი ბატონო. ეს ძალიან არაკომპეტენტური განცხადებაა პრემიერ-მინისტრისა. რა თქმა უნდა, ეს ინსტიტუტი იმუშავებს, თუ მას მუშაობის ნორმალურ პირობებს შეუქმნით. ეს ინსტიტუტი არ არის რაღაც ცოცხალი ორგანიზმი, რომ თავისით იმუშაოს, მას სჭირდება გარკვეული წესების დაცვა. როგორც არის პირველ რიგში კონფიდენციალურობა, როგორც არის დაცულობა მსაჯულებისა, როგორც არის მათზე ზეწოლის მინიმიზაცია. და ეს სისტემა იმუშავებს. ეს სისტემა გამოცდილია და გაამართლა ამ სისტემამ სადაც არის ყველგან და ეს არის, რა გითხრათ, დემოკრატიის ერთ-ერთი ბურჯი ქვეყნებში, სადაც დემოკრატიას გრძელი ისტორია აქვს. მაგნა კარტადან მოყოლებული, მაგნა კარტა გახლავთ ისტორიული დოკუმენტი, სადაც ინგლისში ეგრეთ წოდებულმა ბარონებმა, ანუ თავადებმა, მაშინ აიძულეს ინგლისის მონარქი კონკრეტული უფლებები ეღიარებინა მათი და შემდეგ ეს გახდა ფაქტიურად ინგლისის დემოკრატიზაციის პირველი ნაბიჯი. აი ამ მოთხოვნებში, რომლებიც მათ წაუყენეს თავიანთ მონარქს, იყო ერთ-ერთი საჯულთა ინსტიტუტის შემოტანა, იმიტომ რომ საჯულები არიან ჩვენი თანამოქალაქეები, ვინც ადგენენ დანაშაულობის თუ დანაშაულობის ფაქტს და არა სახელმწიფოს მოხელე მოსამართლე, რომელიც ყოველთვის მოწყვლადი არის, ყოველთვის მისი დაშინება შეუძლიათ, მოსყიდვა შეუძლიათ სახელმწიფოდან, მაშინ როცა თუ ეს სისტემა გამართულად იმუშავებს სახელმწიფოს მხრიდან, ანუ შერჩევა საჯულებისა იქნება სწრაფი, სამართლიანი. თუ მათი დაცულობის ხარისხი იქნება მაღალი, მაშინ ეს რა თქმა უნდა იმუშავებს და შეასრულებს იმ მთავარ ფუნქციას, რომ ჯერ ერთი კეთილგონიერების საფუძველზე დაადგენს ფაქტების სისწორეს ან სიმცდარეს, რაც მათ ერთადერთ კომპეტენციაში შედის, ისინი იურიდიულ საკითხებს არ განიხილავენ, და მეორეც ეს დაიცავს მოქალაქეებს სამართლებრივი უსამართლო დევნისგან, რომელიც სახელმწიფო რომლის განხორციელებაც სახელმწიფოს